არსებობს ხოლმე. ერთ-ერთი საკითხი ხლა გიგანტები არიან ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების სახით, რომელსაც 37-38% ჯერდა რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის ადამიანების ჯგუფი გადანაშაულებენ ხოლმე, რომ 2% გაქვთ არჩევნებზე 3% და ასე შემდეგ. რეალურად დღეს რესპუბლიკური პარტია თავისი 3%-ით არის მთელი საქართველოს პრობლემის გამომხტანი და გამომსახველი, იმიტომ რომ მისამ გადაწყვეტილებაშიც, რომელიც დღეს ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის სოფიში მისვლით გამოიხატა, გონია რომ რესპუბლიკურმა პარტიამ მთლიანი საქართველოს მდგომარეობა აჩვენა და ის გადაწყვეტილების გზაც დაანახა, რომელიც იქნება ამ შემთხვევაში სწორი. და რატომ ასე? შენი შეკითხვიდან გამომდინარეც, საუბრობდით იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ეს მითოლოგიური 9 წელიწადი, რომელზეც არის ხშირად საუბარი, უკვე ადამიანებს შეიძლება გასაუბრეთ ამ კატეგორიამ. მე ამ დეფინიციას ზოგადად არასოდეს არ ვსაუბრობ როგორც რაღაცა ანალიზის ფარგლებში, თუ ამ სიტყვას ვახსენებ, ეს არის მხოლოდ ცინიკური, იმიტომ რომ ადამიანების ბევრი ისეთი ჯგუფი ვიცით, რომელიც თუნდაც იმ 9 წლის მანძილზე ძალიან კომფორტულად გრძნობდა თავს და არ აკრიტიკებდნენ, მაგრამ ეს ცალკე თემაა. რაც შეეხება რესპუბლიკური პარტიის მდგომარეობას და იმას, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, არ გვერიდება და ჩვენ ვაღიარებთ, რომ ამ წლების მანძილზე, ოდესაც თუნდაც მიხეილ სააკაშვილი ჩვენი გადასახედიდან, თუნდაც ნაციონალური მოძრაობა არ მიყავდა ქვეყანა ისე როგორც უნდა წასულიყო, უშვებდნენ რაღაც შეცნობებს, იყო ხარვეზები, იყო რაღაცა ბევრი სხვა პრობლემა. მე მგონია და რესპუბლიკური პარტიის პოზიციაც არის ის, რომ მათ ამაზე უკვე ერთხელ აგეს პასუხი და ისინი ხელისუფლებიდან წავიდნენ. რა პროცესებიც მოხდა შემდგომში ნაციონალურ მოძრაობაში, ისიც კარგად ვიცით და ნაციონალური მოძრაობიდან თუნდაც ის ყველაზე შავბნელი ძალები, რომლებსაც ჩვენ ამდენ საუბრობდით გასული წლების მანძილზე, გადაპორტირებული იქნნენ და დღევანდელი ხელისუფლების წამყვან პოზიციებზე იკავებდნენ ადგილებს. ეს რა თქმა უნდა არსებობს და ჩვენ ფობიები დანარჩენი სხვა პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით რესპუბლიკურ პარტიას არასოდეს არ გვაწუხებს და ვსაუბრობთ ყოველთვის იმაზე, რაც არის საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაშიც ჩვენ პირველი ტურის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მხარი დაუჭიროთ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს და მე პირადადაც ვთვლი, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება. რატომ არის სწორი გადაწყვეტილება, ამასაც ძალიან მოკლედ ვიტყვი, მაგრამ მანამდე უნდა ვთქვა აუცილებლად ის, რომ ჩვენ გვაქვს გამოცდილება ნაციონალური მოძრაობასთან თანამშრომლობის, როდესაც 2003 წელს ერთად რესპუბლიკურმა პარტიამ და ნაციონალურმა მოძრაობამ და კიდევ სხვა სუბიექტებმა მოახდინეს საქართველოში ძალიან ისეთი რადიკალური ცვლილებები, რომელმაც ფაქტობრივად განსაზღვრა თანამედროვე საქართველოს რეალობა, რაც არის, ხო? ჩვენ გვაქვს გამოცდილება ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობით და ჩვენ ამ ყველაზე მძიმე სიტუაციაში, როდესაც ერთ მხარეს ჩნდება გაერთიანებული ოპოზიცია, მისი ყველაზე ძლიერი სუბიექტი ნაციონალური მოძრაობით და მეორე მხარეს ქართული ოცნება, ჩვენ თავისი სალომეზურების შულს და ასე შემდეგ ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ სჯობს ვითანამშრომლოთ ნაციონალურ მოძრაობასთან და როდესაც რესპუბლიკური პარტია აკეთებს ამას, პარტია რომელსაც ყველაზე დიდი და ფაქტობრივად აკადემიური დონის ცოდნა აქვს პოლიტიკური პროცესებისა, აკეთებს ამას და ამ ორი არჩევანიდან იღებს გადაწყვეტილებას, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში ქვეყნისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ ვამტკიცებთ და 40 წელიწადია რესპუბლიკურმა პარტიამ დაამტკიცა ის, რომ ჩვენი გადაწყვეტილებები არის ყოველთვის სახელმწიფოებრივი. ამ გადაწყვეტილების შემთხვევაშიც მე მიმაჩნია, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ აი მძიმე გადასაწყვეტო სიტუაციაში მიიღო სწორი გადაწყვეტილება და დაუჭირა იმ კანდიდატს მხარი, რომლის არჩევის შემთხვევაშიც ქვეყანას უფრო მეტი პერსპექტივები ეხსნება. მადლობა. მადლობა ლექსო ვალიაური, რესპუბლიკური პარტიის შიდა ქართლის ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერი.